წელს პირველ კვარტალში რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება 8.8%-ით 14.9%-ამდე შემცირდა. ასეთია საერთაშორისო სავაჭრო პალატის კვლევის შედეგები. ერთი შეხედვით საკმაოდ პოზიტიური ამბავია, რადგან თუ კი რამე უნდა გსურდეს, ეს სწორედ რომ რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულების შემცირება. მაგრამ მოდით ჯერ ტენდენციას დავაკვირდეთ და შემდეგ მიზეზები ავხსნათ. ცოტა შორს რომ წავიდეთ, მაგალითად 2003 წელს რუსეთთან ეკონომიკური დამოკიდებულება 16%-ს აღწევდა. 2012 წლამდე კი ეს მაჩვენებელი 9%-ამდე შემცირდა. მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ წლიდან წლამდე რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება იზრდებოდა. და მაგალითად 2022 წელს მიაღწია 18%, შეიძლება ითქვას რომ რეკორდულ ნიშნულს. გასულ წელს კი წლიურად 16.3% შეადგინა ამ მაჩვენებელმა. ალბათ იკითხავთ, თუ რამ გამოიწვია ეს კლება ამ კვარტალშიც და წლიურადაც. ეკონომისტების მოსაზრებით საგულისხმოა ამ ტენდენციაში ის არის, რომ რუსეთზე დამოკიდებულება მცირედ კლებას აჩვენებს, თუმცა გაზრდილია ეკონომიკური აქტივობა ეგრეთ წოდებულ სხვა ქვეყნებთან, რომელშიც მაგალითისთვის იგულისხმება ყაზახეთი, ასევე ყირგიზეთი. და რომ გავაანალიზოთ მაგალითად პირველი კვარტლის მონაცემებით, ყაზახეთიდან შემცირდა იმპორტი, მაგრამ გაიზარდა ექსპორტი და ფინანსური ნაკადების მიმოსვლა საქართველოში. ეკონომისტების მოსაზრებით კი ყაზახეთსა და ყირგიზეთზე გაზრდილი ეკონომიკური ბრუნვა სწორედ იმით აიხსნება, რომ რუსეთი ამ ორ ქვეყანას იყენებს მომარაგებისთვის. ანუ ეს ორი რუსეთის სატელიტი ქვეყანა, რომელიც საერთაშორისო სანქციებს არ აღიარებს, არის გზაგამტარი და დამაკავშირებელი ოკუპანტთან. მხოლოდ 2023 წლის პირველ ნახევარში საქართველოდან ყირგიზეთში წლიური ექსპორტი 1360.1%-ით გაიზარდა. ყაზახეთში კი 280%-ით. თანაც იმ პროდუქციის ანალიზი, რომელიც საქართველოდან ყაზახეთსა და ყირგიზეთში უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ გაქვთ, აჩვენებს, რომ ორივე ქვეყანაში საქართველოდან ექსპორტზე სისტემატურად გადის ორმაგი დანიშნულების პროდუქცია, მათ შორის ისეთებიც, რაც ევროკავშირმა სანქციების მე-11 პაკეტის გამოქვეყნებისას ცალკე სიაში გააერთიანა. და ასეთია მაგალითად ელექტრონული საქონელი. ამას კი ემატება ისიც, რომ სწორედ ყაზახეთი და ყირგიზეთი იქცა ავტომობილების გაყიდვების მთავარ ბაზრად საქართველოსთვის. ავტოიმპორტიორების მოსაზრებით კი სწორედ ამ ქვეყნების გავლით ხვდება ავტომანქანები რუსეთში. საწავა ავტომობილი საქართველოს დატოვების შემდეგ, როდესაც მას დანიშნულების ადგილი პირობითად ყაზახეთი უწერია, აღარ კონტროლდება ქართული მხარის მიერ. ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციის მიხედვით რუსეთში აკრძალულია 50,000 ევროზე ძვირადღირებული ავტომობილის ექსპორტირება. მაგალითად, ყირგიზეთში მსუბუქი ავტომობილის რეექსპორტი დღეს არის რეკორდულ ნიშნულზე. იანვარ-მაისში ყირგიზეთში 330 მილიონი დოლარის ავტომობილები გაიყიდა, ზრდა არის თითქმის 50%, ხოლო ყაზახეთში 227 მილიონი დოლარის და ზრდა აქ არის 21%. ფაქტია, რუსეთის წილი შემცირდა მთლიან ეკონომიკურ აქტივობაში, კვლევის თანახმად, თუმცა არც იმდენად, რომ ამაზე მაგალითად იმედები დავამყაროთ, რადგან რუსეთი რჩება საქართველოსთვის მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორად. აქვე საგულისხმოა ისიც, რომ რაღაცნაირად დასტაბილურებულია რუსეთთან საგარეო ეკონომიკური ურთიერთობა. თქვენ გახსოვთ, რომ მაგალითად 2021 წელს რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ მხოლოდ ერთ წელში ქვეყანაში რუსეთის 1,000,000-ზე მეტი მოქალაქე შემოვიდა და წლიური ზრდა იყო 801%. გასული წლის მაჩვენებლით კი საქართველოში 23,000-მდე რუსული კომპანია იყო, მათი 66% კი რუსეთ უკრაინაში ომის შემდეგ დარეგისტრირდა. ამავე პერიოდში გეტყვით, რომ რუსეთის მოქალაქეებმა შეიძინეს 10,000-ზე მეტი საცხოვრებელი უძრავი ქონება და ამავე პერიოდში რეკორდული 2 მილიარდზე მეტი თანხაც გადმოირიცხა გზავნილის სახით. გასაკვირი არ არის, რომ მიგრანტების ეფექტის მილევასთან ერთად, თუმცა არ ამოწურვასთან, ეს ეკონომიკური აქტივობაც მსგავსად რეკორდული აღარ არის, როგორც გასულ წლებში, თუმცა დასტაბილურებულია და სხვა ქვეყნებში გადამისამართებული. გადაეწყო ეთქვიან ეს სქემები და ხოლმე პირდაპირ რუსეთში ექსპორტს და რუსეთიდან იმპორტს ერიდებიან ქართული კომპანიები, მაგრამ მე სამწუხაროდ მიმეჩნია, რომ სინამდვილეში მართლა რუსეთს დამოკიდებულება არ შემცირებულა, უბრალოდ იქ შუამავალი ქვეყნების გამოყენება გაიზარდა, იგივე უზბეკეთის, ყირგიზეთის თუ სხვა ქვეყნების. და სინამდვილეში მართლა უზბეკეთთან ზეკიან გაიზარდა უზბეკეთში ექსპორტი, ან იქიდან იმპორტი, არამედ ალბათ უზბეკეთის გავლით ისევ რუსეთთან ვაჭრობის
კონსულობას თანაგვაქვს საქმე. Ada საინტერესოა ისიც, რომ პირველ კვარტალში მნიშვნელოვნად არის შემცირებული მთლიანი ფულის ნაკადი და ასევე უცხოური ინვესტიციებიც. ეს კლება მიუთითებს საქართველოში კაპიტალის შემოდინების და მთლიანი ეკონომიკური აქტივობის შემცირებაზე, რომელიც მოიცავს თავის მხრივ უცხოურ ინვესტიციებს. ამასთან საინტერესოა შევხედოთ ევროკავშირთან ეკონომიკურ დამოკიდებულებასაც. კვლევაში ვკითხულობთ, რომ წელს პირველ კვარტალში ევროკავშირზე ეკონომიკური დამოკიდებულება 24%-ს უტოლდება, რაც გასული წლის მაჩვენებელს 19% პუნქტით აღემატება. რუსეთსა და თურქეთზე მოდის 15-15%, თურქეთის შემთხვევაში მცირე 0.7% ზრდა ფიქსირდება. ამასთან 8% მოდის ამერიკის შეერთებულ შტატებზე, რაც გასული წლის მაჩვენებელზე 0.3% პუნქტით ნაკლებია. ფაქტია, მიუხედავად ყველაფრისა, ევროკავშირმა შეინარჩუნა ძლიერი ეკონომიკური ურთიერთობა საქართველოსთან, შეიძლება ასეც ითქვას პირველ კვარტალში, ამ მონაცემს თუ შევხედავთ, და მიუხედავად ისეთი გამოწვევებისა, როგორიც არის ექსპორტის შემცირება, ფინანსური ნაკადების ცვალებადობა, თუმცა ახლა ყველაფერი არჩევნებზეა დამოკიდებული, ასეთია ყოველ შემთხვევაში ეკონომისტების შეფასება. პოლიტიკური გაურკვევლობა თავის მხრივ იწვევს იმასაც, რომ დანამდვილებით არ ვიცით რა იქნება. შესაბამისად, ყველა რაღაცას ელოდება, მათ შორის დასავლელი პარტნიორები, პოტენციური ინვესტორები, ეკონომიკურ ურთიერთობებზე, მათ შორის ინვესტიციების შემოდინებაზე იქნება დამოკიდებული შემდგომი ეკონომიკური ზრდა და ასევე ინფლაციური წნეხიც. ის ეკონომიკური და რაც დღეს არსებობს, ერთი არის ძალიან ცირე, ვინაიდან ჩვენ გაცილებით მეტი პოტენციალი გვაქვს და მეორე არის არ არის ინკლუზიური. ეს მეორე უდიდესი ვთქვათ პრობლემა არის, რაც რასაკვირველია შემდგომ უკვე ინფლაციის და სხვა ვთქვათ პრობლემებთან მიმართებაში არამდგრადობას იჩენს. ეკონომიკური ზრდა ბოლო თვეებია იმაზე მაღალი არის, ვიდრე მოლოდინები იყო მანამდე, იმიტომ რომ ეს რაღაცა საგარეო ფაქტორები ცოტა იყოს დადებითი მიმართულებით წავიდა. პირველში ტურიზმის აღდგენის ტემპები არის შესამჩნევი. მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ჯერ მეორე კვარტლის მონაცემები არ ვიცით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ზრდას აჩქარებს, არის ინვესტიციები, ოღონდ აქ არის გულისხმობა, ძირითადად პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, აქ გულისხმობა შიდა ინვესტიციები და ეკონომიკურ ზრდაზე თავის მხრივ დადებითი გავლენა ექნება ცალსახად ამ ბიუჯეტის გაძლიერებულ ხარჯვასაც წინასაარჩევნოთ და ამიტომ მოსაოდნელი არის, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა გვექნება მომდევნო მინიმუმ არჩევნებამდე პერიოდში, მომდევნო კვარტლებში. ნახოთ რა იქნება წინგველი საკმაოდ დატვირთული შემოდგომა, რაზეც დიდწილად დამოკიდებულია ჩვენი ქვეყნის და თითოეული მოქალაქის ბედიც. ახლანდელი სურათი არც ისე ნეგატიურია. ყოველ შემთხვევაში პერსპექტივა არის, რომ დასავლურ კურსზე დაბრუნების შემთხვევაში ევროპელი თუ ამერიკელი პარტნიორები ყველანაირად ეცდებიან ჩვენთან მეგობრობა გააკეთონ.